ფია ზღვიშორეულ გალაქტიკაში, სადაც ყველას ჯადოქრობის უნარი აქვს, არსებობს პატარა, მაგრამ ლამაზი პლანეტა. სახელად სამჯური. სამჯურზე მცხოვრე ჰერმაფროდიტ ჰუმანოიდ არსებებს სერფიტებს უწოდებენ. თითოეულ სერფიტს უნიკალური უნარი აქვს, რომელიც მომავლის ან წარსულის ხედვას, ტელეპორტაციას, ტელეკინეზს, ფორმის შეცვლასა და ასე შემდეგ მოიცავს. სიტყვა სერფიტის წარმოშობა ანტიკურ დროს უკავშირდება, როდესაც ერთ-ერთმა ნათელ მხილბელმა ქალმა ჯერ კიდევ დაუდგენელი მიზეზის გამო სამჯური და მისი მოსახლეობა დაწყება. თუმცა ვინაიდან შავი მაგიის გამოყენება შესაძლოა გვერდითი მოვლენებიც ახლდეს, ნათელ მხილველს წყევლის წარმოთქმის პროცესში საკუთარი ძალების დათმობა მოუწია. მისი მაგიური ძალა 3000 ნაწილად გაიყო და ეს ნაწილები თითოეული არსების სულში აღმოჩნდა. ასე რომ ყველა სამჯურელში არის ერთი მხილველის ერთი ნაწილი. სწორედ ამიტომ ისინი საკუთარ თავს სერფიტებს უწოდებენ. ნათელ მხილველი ქალის წყევლის შემდეგ სერფიტებმა მაგიური უნარები შეიძინეს, თუმცა მათ სისუსტეებიც გააჩნიათ. მართალია სერფიტებს ზებუნებრივი ძალები აქვთ და თავიანთ პლანეტაზე ჰარმონიული ცხოვრების მოწყობას ცდილობენ, მაგრამ ყველა სერფიტი არ მიიჩნევს, რომ წყევლა საჩუქარია. ისინი ფიქრობენ, რომ საკუთარი ძალების და სისუსტეების ტყვეები არიან და თავისუფლებას უთ. ყველა დაიჭირეს და სუნბუ დაადეს, დროებით ძალების წამრთვები. აქ ცევე ვერავინ შეძლო. სად არიან? ალაპარაკდი. აშკარად სხვაგან გადამიყვანეთ. სხვებიც აქ არიან? აგალაპარაკა. ახლა სად არის? არ გესმის მისი ხმა? არავნოდ. მეგონა მოსმენა გიყვარდა და არალაპარაკა. მისი ბრალი არაა. აბა ვისი ბრალია? ის გატეხილი. თქვენი ტანჯვა მან გამოიწვია. ის გატყდა. ის გიყენებდათ. წარსულში რაღაც შეემთხვა. და შეემთხვა? ახლა კი გასაჭირშია. გესმის მისი არა? ჩემი სისხლი როგორ დუხს, მაგასაც ისმენ? გესმის ამ კეთლების ხმა და ქარის სუზუმი. გესმის ჩემი და შენი სუნთქვა, გესმის მისი სუნთქვაც, რომელიც მალე შეწყდება. შეწყდება მალე. ჩემს თავში რა ფიქრები ეგეც ხომ გესმის? მესმის. ჩემი ფიქრები წაგლეკავენ, თუ კითხებზე პასუხს არ გამცემ. ჩემი სხეულის ხმაური დაგახშობს, თუ არ ილაპარაკებ. არა. მანამდე ილაპარაკებ. მიტკივა. გესმის? მესმის. მისი ტანჯვა მესმის. ყრუ ექოდან აბიჯების ხმაც ხომ არ გესმის? თქვენს გვისმენდით? ამას არ უარყო. ჩანერგილი ყავდათ. ყავდა. მე მესმოდა, მაგრამ ვერ ვლაპარაკობდი. შენი შესაძლებლობის ბოლომდე დათრგუნა ვერ მოხერხდა. რადგან ჩემი ძალა და სისუსტე ერთია. ამიტომ მეტყოლების უნარი დაგიქვეითი. რადგან მესმოდა ყველაფერი, უკონტროლო. თავიდან ფიქრობდით, რომ შენ არ ლაპარაკობდი პროტესტის ნიშნად. მერე მიხვდით, რომ არ შემეძლო? მერე მიხვდით, რომ რაღაც ისეთი გჭირდებოდა, რაც აგალაპარაკებდა. და ის მოიყვანეთ. რამაც შენ არანორმალურად დიდი ძალის ხმამა მოგცა ლაპარაკისთვის. ჩვენი ძალების დათრგუნას როგორ ახერხებდით? არ გესმოდა. მესმოდა ყრუთ. თუმცა ეს რაღაც ეჭვებს უფრო ჰგავდა ვიდრე ფაქტს. ზოგჯერ შენს ეჭვებს უნდა ენდო, ისინი ერთგვია. თქვენ გვიკვლოთ. რისთვის? უკეთესი სამჯურისთვის. იარაღისთვის? უკეთესი ცხოვრებისთვის. დანაშაულია, სისასტიკე, ამას ვერ შეძლებთ. ჩვენ იმაზე მეტი შეგვიძლია, ვიდრე შენი დასნეულებული გონება წარმოიდგენს. იმაზე მეტნი ვართ და იმაზე ძლიერები, ვიდრე თქვენ ყველა სისუსტეების გარეშე. როგორი ფიქრეთ? როგორი ფიქრეთ, რომ შეძლებდით? ეს შესანიშნავი სიმამაცეა, მაგრამ უსარგებლო და სასტიკი. აუცილებლად შევძლებთ. ახლა უფრო მეტად მჯერა. დამღუპელი სიჯიუ. თუ ახლა არაოდეს მე, ჩვენ თუ არასხვები. საოცარი თავდაჯერებულობა. თქვენ რასის სიკვდილი გინდა? ჩვენ არავის ხოცავთ. აა, თქვენ იკვლევთ. ჩვენ სრულყოფილებას ვეცებთ. ეს გენოციდია. თქვენ ჩვენგან იარაღის დამზადება გინდა. ის არ ცდება. გენოციდზე შენ როგორ მელაპარაკები? თქვენ 11 სერფიტი დახოცეთ. ეს ჯგუფური დანაშაულია. რატომ აკეთებდით ამას? რა იყო ამ ჯგუფური ფსიქოპატიის მიზეზი? ჩვენ არავინ მოგიკლოს. ყვილია. თქვენ რატომ გკლოთ? ჩვენ თავის დაცვა გჭირდება. პლანეტას დაცვა გჭირდება. ჩვენგან? აქამდე გვეგონა რომ გარეშემტრებისგან, ახლა თქვენგანაც. ჩვენ პლანეტას დახუპავთ. თქვენ გადაარჩენ? ჩვენ გავიმარჯვებთ. გეყოფა ეს პათეტიკა. ის არ ცდებოდა. სად არის? გეყოფა. ხომ იცი რომ გამარჯობა ისე ახლოსა როგორც არასდროს. გამარჯობა ახლოსა, თუმცა არა თქვენი გამარჯობა. დამაკავშირეთ. არა. მოვითხო. ეს ხომ შენი უფლება? არა მხოლოდ ჩემი. მეტყობა სათანადოდ არ გაქვს გააზრებული, თუ რა დღეში წხარამდეს რომ ბეთავ. არამედ ყველა მოქალაქის. წარმოდგენაც კი არ გაქვს დაგვიჭი და შენი დაჭერა. უსამართლო დაჭერა. კანონის დარღვევის აღკვეთა როდის შემდეგ გახდა უსამართლო? როცა კანონი უსამართლოა. თქვენ ჩვენი კომუნიკე შებღალეთ. თქვენ ჩვენი ჰარმონიის დარღვევა გინდათ.
ძალებზე უარის თქმა აკრძალულია ის ერთადერთია, რაც ჩვენ თავისუფლებას გვინარჩუნებს. ის ტანჯავს. თქვენ ბრალად 11 ურთიერთგამომრიცხავი სტატუსის მქონე სერფიტის სიცოცხლის ხელყოფა გედებათ. ჩვენ არავინ მოგიკლოს. ისინი გაუჩინარდნენ. აბასადარია. არ ვიცი რა ზელაპარაკობთ. თქვენ ჩვენგანი არ ახსკმით არა? ღია ზღვაში არსებობა ძალიან რთულია. ყველა მზადაა იმისთვის, რომ ჩაკლაპოს. რთულია იყო ასეთი პატარა პლანეტა და არსებობდა რესურსის გარეშე. წევლა. წევლა რესურსია. ჩვენი სტატუსი, ჩვენი წევლა. სხვა რა გზა გქონდა? სხვა რა გზა გვაქვს? ამისგან გათავისუფლების შემდეგ რა ბედი გველის? ჩვენი ძალების დათმობის შემდეგ როგორ შევინარჩუნებთ იდენტობას? სამართლობა. რა არის უსამართლობა? აქ რომ ვარ. შენ ხომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მალავდი შენი საცხოვრებლის იდუმალ ნაწილში დისიდენტური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერს. თან მაშინ, როდესაც იცოდი, რომ ის კრიმინალია და როდესაც მთელი პლანეტის ძალოვანი სტრუქტურები მას ეძებენ. ხომ იცოდი? ქვენი კომუნა გაურკვეველი ხერხებით ეძებდა საჭირო სერფიტებს, რომ შემდეგ ისინი დაეხოცა. მიპასუხე, რა იყო ამის მიზეზი? დახმარება როდის შემდეგაა ჩვენს პლანეტაზე კრიმინალი? კრიმინალის დახმარება ყოველთვის კრიმინალი იყო, არის და იქნება. ყველა ეპოქაში და ყველა პლანეტაზე, რომ არა თქვენი ჯგუფის წევრების სისუსტეები, ალბათ ის კიდევ უფრო მეტად გადაგიტრიალებდა ტვინს. ჩემთვის ტვინი არავის გადაუტრიალებს. გირჩევ ფრთხილად შეარჩიო სიტყვები. მალე სასამართლო გექნება. ისინი ვინ გაყიდა? არ გესმის? მესმის. მაგრამ დაჯერება არ მინდა. აუს და 17 რაც არ უნდა სწავლული იყოს, მისი სისუსტე ყველაფერს ფუჭს ხდის. მისმა დაუოკებელმა ბრაზმა თქვენი გეგმები მოსპო. შენი დაჭერის შემდეგ სულიად დაკარგა კონტროლი. მასზე ბრაზობდა. მის სასტიკ გეგმაზე დაეხოცა სერფიტები. მიპასუხე. რა კავშირი აქვს ამ სერფიტების დახოცვას თქვენ გეგმასთან გათავისუფლდა სტატუსის? მან გვიღალატა. მან შენ გადაგარჩინა. აუს და 17-ს უყვარდი. შენ 91 გიყვარს, მას კი არავინ, საკუთარი თავის გარდა. ჩვენი ძალები გუტანჯავს ჩვენ. ჩვენი სისუსტეები ნელის სიკვდილით კვლავ. ჩვენი ყოფა არაფერში ყოფნა, ჩვენი ტკივილი საყოველთაო. ჩვენ ხმები გვესმის მისი ხმა. შენს გესმის. სტატუსის მიუხედავად, თუნდაც უნიკალური იყო, მაინც გესმის. გეყოფა. ხომ გესმის მისი ხმა? მისი მომაკვდინებლად მშვიდი, უკიდე განაცევდიანი და სულში ჩამწვდელი ხმა. შეუძლებელია ამ ეპიზოდების მოლოდინში ცხოვრება. შეუძლებელია მუდმივად მის ტანჯვის მოლოდინში იყო. ჩვენი სტატუსი გვსპობს. ჩვენი სტატუსი გვიცავს. წარმოგიდგენია რა დღეში ვარ? მე ზოგჯერ მისი ხმაც მესმის, როგორც ყველას, მაგრამ თავისუფალ დროსაც არ წყდება ჩემს ტვინში ხმების მოძრაობა. მე მის გარდა კიდევ ბევრ რამეს ვისმენ. ეს ტანჯვა მისგან გათავისუფლება მინდა, მისი ხმისგან, ჩემი სტატუსისგან, ნებისმიერ ფასადეც ყველას უნდა უნდოდეს. ყველაფერი გესმის? შენი არითმიაც მესმის თითქოს ჩემი იყოს. უნდა ვაღიარო შევწდი. სჯობს ექიმს გაესინჯი. 91 უკვე მოუხერხებია შენზე გავლენის მოხდენა. ტანჯვისგან დახსნის სურვილი კრიმინალია. შენ სტადიოდი მიწისქვეშა შეკრებებზე. მე ამის მჯერა. რევოლუციის სახელით რამდენი სერფიტი დახოცეს? ჩვენ არავინ მოგიკლოს. პლანეტის გადარჩენის იდეით რამდენი სერფიტი გაუგებდეთ? ყველა სერფიტს მოგიკლოს. თუ ეს სერფიტები მკომლის ნაწილი არ არიან, მისი თავისუფლებისთვისაც ისინი იყვნენ. ბრალდებებს არ ვუპასუხებ. ყველაფერს დაპყრო. ის გაიძულებ? ჩემი არჩევანი. რა არჩევანზე მელაპარაკებ? ჩემი არჩევანის თავისუფლებას. შენ გგონია, რომ ჩვენ არჩევანის თავისუფლება მართლა გვაქვს? ეს ყველაფერი ზღაპრებია, სხვათა შორის ისევ არჩევანის თავისუფლების შეზღუდვისთვის გამოგონილი. დამაკავშირე. რატომ რა თაკიდან გიხსნა? დამაკავშირე. რისთვის? მესმის. მისი ხმა მესმის. მე ვერ ველაპარაკები. ითხოვს? ფრაგმენტულად მესმის, უბრალოდ ვერ ვარჩა. თუ არ გითხოს, რატომ დაგაკავშირე? მას ვჭირდები. მას აღარ ჭირდები. დაქტოვა აქ. ამ ჯურღმულში დაქტოვა. და შენ ისიც კი არ გინდა, რომ ჩვენთან ითანამშრომლო? ის თანამშრომლობს. გამორიცხულია. მესმის. ზუსტად რა გესმის? მისი ტკივილის ხმა მესმის. ყოველთვის არ დაუჯერე იმას, რაც გესმის. მეც ტკივა. დაუჯერე იმას, რასაც გრძნობ. ტკივილს ვგრძნობ. მან გიღალადათ. ტკივა. შენც უნდა ილაპარაკო. მეც ტკივა. აზრი აღარაფერს აქვს. შეუძლებელი. თქვენ დამარცხეთ. შეუძლებელი. უნდა დაგვემორჩილოთ. არა. მან გაგწირათ. თავა და რიტანჯები. სამყაროში ყველა არსება განიცდის ტანჯვას. რატომ არ მკლავთ? ჩვენ შენ არ მოკლავთ. რატომ? აქამდე ვერ მიხვდი? რას უნდა მივხვდე? არ გესმის? არა. შენ უნიკალური ხარ. მე 95 ვარ სიყვარულის სახლიდან. შენ უნიკალური ხარ, რადგან სისუსტე არ გაქვს. ჩემი სისუსტე და ძალა ერთია. შენ უნიკალური ხარ, რადგან შენი სტატუსია გესმოდეს ყველაფერი. ჩვენ ამის მართვას გასწავლით.
თუ ვითანამშრომლებ. გამორიცხულია. ტანჯვისგან ხსნას გასწავლით. შენ იმეზე ძლიერი ხარ, ვიდრე წარმოგიდგენია. აშკარაა, შენი ძალების შესუსტება ვერ შევძელით. რატომ ხარ ასეთი დარწმუნებული? მუდმივი რეგენერაციის წყალობით შემიძლია უკვდავი ვიყო. სისუსტე არ მაქვს. მე უნიკალური ვარ. უნიკალური მე-17. უნიკალურები ერთმანეთს ცნობენ. მაშინ ვიგიცანი, მაგრამ დარწმუნებული არ ვიყავ. სრულიად შემთხვევით გიპოვეთ. უნიკალურებს ერთმანეთის პოვნა შეგვიძლია. ეს ყველაფერს ცვლის. უნდა ითანამშრომლო. რა გინდათ? ასუხები. შემდეგი შენი ყველა წარსული ქმედების დაგმობა. არ მესმის. აღარაფერი აღარ მესმის. ჩვენი სტატუსის წყალობით პლანეტას დავეხმარებით, რომ გადარჩეს. მე ამის მჯერა. შენს დაიჯერებ. Thank you.